ქსოვრელებს თბილისში კონკურენტები გამოუჩნდნენ. უგულავა მერია, ნოღა პრემიერია, სუბელია ზახალი, კურტკა შეუგერია. საუნა პოსეიდონს დაუნგრიეს ჭერია, დამაზე ქალაქში შადრევნები მღერია. ესტრადის ვარსკვლავები, თუმცა ძალზე ბევრია, მათზე კარგად თბილისში შადრევნები მღერია. ხალხს უნდა რომ მთავრობას უთხრას ყველაფერია, მაგრამ რასაც ვერ ამბობს შადრევნები მღერია. ან მღერია, ან მღერია, ან შადრევნები მღერია. Thank you.